Marto ceni cu ce ar trebui ca e de mesiu. Teli, tela uidam, teli tit bisa ca turul e gata. Თელავში მოსახლეობას გზების რეაბილიტაციის გაჭიანურებულმა პროცესებმა დიდი პრობლემები შეუქმნა. Ქალაქში მოუწესრიგებელია ცენტრალური და პერიფერიული ქუჩები. Აგრეთვე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო გადაკეტილია ზოგიერთი ქუჩა, რის გამოც ადგილობრივებს პრობლემები ექმნებათ და მათთვის უცნობია ვადები, თუ როდის დასრულდება დაწყებული სამუშაოები. Მე მესაშინელებაა. Საშინელება, ალბათ თქვენი ცხოვრეთ ეგეთ მტვერში. ვიხრჩვებით მტვერით. Arts გვეუნებიან როდის დამთავრდება ეს ყველაფერი, როდის რა მოხდება, არავინ არ იცის. Ახლა ზაფხულში არ ვიცი ფანჯრები როგორ უნდა გავხსნათ საერთოდ. Ახლა ზამთარი მაინც დაგუღვა. წინა ზაფხული ძლებს გადავიტანეთ. Როდის მე ყოფილა, რომელიმე მე 30 წლის განმავლობაში, რაც აი ეს წობა არის, მე არადროს არ მახსოვს, რომ რომელიმე ხელისუფლება მოსულიყო და ქუჩაში თუ რამე საკი მოსახლეობა შეკითხებოდა. Ეს ყველანი ის რა პრობლემასაც აქვს, რომ მანქანებს ძალიან უჭირთ მოძრაობა, აქაც რა თქმა უნდა საქმე ფერხდება და ყველგან ყველას პრობლემა აქვს, გიზები რომ არ მთავრდება მალე. Da, ვადებზე თუ გაქვთ ინფორმაცია, როდის უნდა დასრულდეს? ჩვენ ვინ მოგცემს მაგის ინფორმაციას? Ექცდება ნელ-ნელა რა თქმა უნდა. გადაიმწერა მთელი ქალაქი და არ ვიცი. Ალაზნის გამზირის და კავკასიონის ქუჩებზე კორპუსების ეზოებში მოსახლეობის თქმით თითქმის წელიწადზე მეტია, რაც უპატრონოდ არის დარჩენილი გათხრილი ქუჩები და ეზოები, სადაც რეაბილიტაციის დაწყებამდე ნაწილობრივ უკვე არსებობდა ასფალტის საფარი. Ადგილობრივი მაცხოვრებლების თქმით უკვე დიდი ხნის მანძილზე გაჩერებულია სარეაბილიტაციო სამუშაოები. Აბრალჩუ რა გათხარეს და ესე გაჩერებული, აბრა ვინ არის პატრონი და რა არის, აბრა ვიცი. Ასფალტი იყო მაინც ნახევრად. Აი ეს წყალო შემოიყვანეს, მაშინ ამოიღეს ეს არხი თორე. Ასფალტი იყო და აყარეს. Ვითომ გაზაფხულზე იძახდნენ. Ეხლა გაზაფხულზე აბა ვინ არის პატრონი? Მოდიან ხოლმე და მუშაობენ. Ვინმე მოდის? Ახა. Აქ ვინმე მოვიდა შვილი. ეს მოწყალის მოჩა. Тротуარები გათხარეს ჯერ. Ai trotuarების ადგილები გათხარეს, ეგ იყო არჩევნებამდე. Და მერე დაიწყო უკვე გზა გაითხარა და გადაიკეტა მერე გზა. Მეორე წელია ამ დღეშია. Ai თქვენ უნდა ჩამოსულიყავით. Ან როცა მასვაც აჭრიდნენ, მე მაქვს ტელეფონში გადაღებული, თუ უნდა გაჩვენებთ. Და აი ეს იგეთი მტვერი იყო, რომ აი 2 მეტრიდან სახლი არა ჩანდა. Აი ახლაც მან გზა დაკეტილია თორე. გზა რო ღია იყოს, მანქანები ჩამოვიდა, თქვენ თვითონ დაინახავთ რა ხდება. ეს ხალხი დაავადდება. მოუწესრიგებელი და დროში გაწელილი სამუშაო პროცესები პრობლემებს უქმნის როგორც მძღოლებს, ასევე ქვეითებს. მძღოლების თქმით, თელავში წარმოქმნილი საცობების მიზეზს და ასევე ავტოსატრანსპორტო საშუალებების ცვეთას სწორედ დიდი ხნის გათხრილი ქუჩები იწვევს. დაინგრა მანქანები, აი რო გადადიხარ, ლუბოი ქუჩა, ლუბოი სასუ ჩამტრეულია და ჩახერგულია ყველა. Abara, halkesi sosyal monoşer dizine bağlı. Tesir hayır sunukuz magirat mı? Ham toysa da imas klapat. Nazmali, dayı gibi adam, o tesir gideba, maga sarjo biya. Mutume de sosyal tüm amodis. Es gatkhrele bi, sarıyer deba, ta didi ormo bi çideba. Ceri kodam toeri o meravici. Akla asfalti da ağa ges, akla mayıs ağa ekide gadı modis çocuk ida ide ram toeri. Ay dayı ne? Başa sosyal monu aksiyar, ram toerci dayım ne gavşi. Mankanebi agar aqvach. Teli savali natsili daziyandi. Gaivli chaartqav, gamaivli chaartqav. Ertsiks daiqon, gavidne bolonde da meore gaaketsa mo asfalta ne ega. Sasren mivesalmebits ro sasmeli tsqali gamoiqvanes. Magra khoura mikhedon gzebs. Gaaketve mara sizdamer raitsaba. Amater ertsmori gipshi variqne ragatsa da ertsmeresdan kargat imushaon ara. Upro kargat ikneboda da sakmetin tavidoda. Ехла рапельцар, ერთმერის დაჯიბრებულები და ჩაჭამეს ქვეყანა. ცოტა ძალიან გამოსწორდა ყველაფერი, გინოთ. აი ალაზ გამზიზე აი დაასაუკეთესა და მომწონსო კეთდება ყველაფერი. Მერის მოადგილის ნიკოლოზ მეტრეველის განმარტებით თელავის გზების რეაბილიტაციის პროცესს მერი აკონტროლებს სრულად. Იმ შემთხვევაში თუ კონტრაქტორი კომპანიის მიერ მოხდება მოვალეობების არაჯეროვნად შესრულება, სახელმწიფოს მხრიდან მას დაეკისრება გარკვეული სანქციები. Ახალგაზრდა ბერგები არის სანქციები, უბრალოდ ჯარიმები, ხელშეკრულების შეწყვეტა და შავსიაში გადაყვანა კომპანია. რაც შეიძლება ჩვენს ნაგასაკეთებელს ზებს, რა ვიცი, შარშან
გათხრებული წვიდან მაგალითად უმოგვი ზამოასფალტებული მოასფალტებული ხელმოვალი და შეკეთებული იქნა ყველა პარაპოტ მარტო 22 პროექტი ზემდელი მდინარეობს მუშაობა ახედან 12 უკვე დაწებული და კონტრაქტებული არის და 10 დარგებში უკვე უკვე დანახლებულში ტენდერის გამოცხადება არის ეხლა ფელოში რამოდენიმე პროექტი არის რომელმაც თავის ვადაში ვერ მოასწრო რომელიც შემდეგ სანქციები გატარებული უარ ჯარიმაც საკმაოდ დაახლოებით დავაჯარიმეთ შემდეგ ამის შემდეგ ხდება რაღაცები დაპროგრამირებას მომწარა პროექტში ახალ გემო დაფიქირდება და შესაბამისად უკვე ახლდა მეფობიან ამ სამუშაოებს კიდე დაარღვენ იმედი არ დაარღვენ ვაკონტროლებთ ამ ყველაფერს მაგრამ თუ კიდევ ესეთი მოხდება ისევ შესაბამისად სანქციები დავაჯარიმებთ და მოწოდება მკაცრი ინვოლუციური გატარებული რაც შეეხება წარმომადგენლების კომპანიას თუ აკეთებს რომელიღაც კომპანიის წარმომადგენლების დაყვეთით თუ ახორციელებს რომელიღაც კომპანია რა თქმა უნდა ზამხედლობის ნაწილში მაინც უღებულოს მონაწილეობას და ვაკონტროლებთ როგორი სამუშაოები და მათ მიერ გადაწყვეტილი ასე თქვა გაყვანილობას უგაიყვანეს ის პროექტი და შემდეგ ნაწილი გაახლი თავისი გასაკეთებელი როგორც ზედამხედლობასაც ახორციელებს და კონტროლს უწევთ როგორც გეგმის შესაბამისად იყო გათვალისწინებული მსგავსი ტიპის სამუშაოები უკვე მშენებლობის ბოლო ეტაპისთვის არის დაგეგმილი თუმცა გარკვეულ ქუჩებზე უკვე კომპანიამ შეასრულა ასფალტის მოწყობის სამუშაოები მაგალითისთვის აღმოჩენებლის პირველი ჭიხი ლესელიძის ქუჩის ქვედა ნაწილი რომელიც თავდა ქალაქთერავის მუნიციპალიტეტის მერიასთან კოორდინაციით ხდება ორი წლის განმავლობაში კომპანია უკვე განაახლებს ისევ ასფალტის აღდგენის სამუშაოებს და როგორც ხელშეკრულებით არის განსაზღვრული ყველა ქუჩაზე ინდივიდუალურად გადადება და მოხდება ასფალტის სამუშაოების განხორციელება. ნიკოლოზ მეტრეველის თქმით, მომავალში კვლავ იგეგმება სხვადასხვა ქუჩების რეაბილიტაცია, რომელიც ეტაპობრივად განხორციელდება.